მეცამეტე რეკომენდაცია ევროკავშირისაგან ამ სახელწოდებით ევროკავშირის მისიის ოფისთან აქცია გამართეს ცხოველთა უფლებადამცველებამ. მათ ელჩ ჰერჩინსკის სახელზე საელჩოს კანცელარიაში წერილიც დატოვეს. მათი თქმით, სახელმწიფომ უნდა გადახედოს მიუსაფარი ცხოველების მიმართ არსებულ პოლიტიკას. Როგორც 1959 მუხლის გამკაცრებას და აღსრულების გამკაცრებას ასევე ვითხოვთ მიმდინარეობს როგორც მოგეხსენებათ პარლამენტში განხილვა შინაურ ბინადართა შესახებ კანონის, თუმცაღა გადაიდო სექტემბერში აღნიშნული კანონის განხილვა და გვინდა რომ იყოს ჰუმანური აღნიშნული კანონი და არ იყოს ეთანაზიებით სავსე როგორც აქამდე იყო სულ ეთანაზიებით მოცული აღნიშნული კანონი და ვითხოვთ ევროკავშირის მხარდაჭერას რა თქმა უნდა საქართველოს აქვს ხელმოწერები ხელი მოუწერილი აქვს საერთაშორისო კონვენციებზე და აქტებზე მიუსაფარი ცხოველების დაცვის შესახებ, მაგრამ როგორც სრულდება ეს ასე ვთქვათ ხელშეკრულებები, შედეგი სახეზია.